Chrome Remote Desktop აპლიკაციის მეშვეობით ნებისმიერი ადგილიდან თქვენი კომპიუტერის დესკტოპის მართვა შეძლებთ. ამდრომდე აპლიკაციის ჯერ მხოლოდ ბეტა ვერსია არსებობს, თუმცა Android-ზე მისი გადმოწერა უკვე შესაძლებელია. იმ შემთხვევაში, თუ რაიმე ფაილი დესკტოპზე დაგჭირდებათ, ვერ გადააგზავნეთ ან უბრალოდ წაშლა დაგავიწყდეთ, არ იქნება საჭირო კომპიუტერის ჩართვა და ბრძანების თავიდან შესრულება. Chrome Remote Desktop-ის სატესტო ვერსია პირველად 2011 წელს გამოვიდა. მსგავსი აპლიკაცია Microsoft-მაც გამოუშვა. თანამედროვე სამყაროში, სადაც მარტივი ტექსტური ემოციები უკვე აღარ არის საკმარისი, GIF ანიმაციები დიდი პოპულარობით სარგებლობს. აპლიკაცია სწორედ მსგავსი ანიმაციების მოგროვებასა და smartphone-ის საშუალებით მიმოწერის დროს გაგზავნის შესაძლებლობას გაძლევთ. GIF ანიმაციების მოძიება ავტომატურად სოციალური ქსელებიდანაც არის შესაძლებელი. აპლიკაცია iOS ოპერატიული სისტემისთვის არის შექმნილი. მისი დადებითი მხარე ის არის, რომ ის ყოველდღიური განახლების რეჟიმშია. Smartphone-ის პერსონალურ კომპიუტერთან დაკავშირება და უამრავი უადგილო კაბელი მუდმივად პრობლემაა მომხმარებლისთვის. მართალია, ინფორმაციის და ფაილების პერსონალურ კომპიუტერში და პირიქით გადასატანი უამრავი საშუალება არსებობს, თუმცა განსაკუთრებული პოპულარობით WebPC სიუტი სარგებლობს. ეს უკანასკნელი ფაილების კომპიუტერზე უკაბელოდ გადატანის შესაძლებლობას იძლევა. თქვენს მოწყობილობაზე განთავსებული ფაილების სტომა და ორგანიზება ბრაუზერის დახმარებით. 11 და შემაწუხებელი კაბელის გარეშე შეგიძლიათ. აპლიკაციასთან სამუშაოდ უკაბელო ინტერნეტი დაგჭირდებათ. Smartphone-ის მომხმარებელს ხშირად ექმნება პრობლემა, როდესაც ლინკზე გადასასვლელად ბრაუზერს წუთზე მეტი სჭირდება ხოლმე. Link Bubble ეს არის მობილური ბრაუზერი, რომელიც შექმნილია სპეციალურად მობილური მოწყობილობებისთვის და ლინკების გახსნა სხვა ბრაუზერებზე მარტივად ახერხებს. Bubble-ზე გადასვლისას აპლიკაცია პირველად Bubble-ზე დაგამისამართებთ, რაც გამორიცხავს ჩატვირთვის ხანგრძლივ პროცესს. აპლიკაცია Super Pages, ეგრეთ წოდებული ყვითელი წიგნაკია, რომელიც სასურველ ქალაქში არსებულ ყველა ბიზნეს დაწესებულების შესახებ დაწვრილებით ინფორმაციას გაწვდის. საკონტაქტო ინფორმაციასთან ერთად მუშაობის საათების განრიგსაც იგებთ. აპლიკაცია საკმაოდ მარტივია, წარმოდგენილია რამდენიმე კატეგორია, მაგალითად, გართობა, ბანკები, საკვები ობიექტები, ბენზინგასამართ სადგურები, სამედიცინო დაწესებულებები, შოპინგ ცენტრები და ასე შემდეგ. სასურველი ინფორმაციის მოსაძიებლად მხოლოდ ქალაქის კონკრეტული სახელის ჩაწერა მოგიწევთ, ან ჩამონათვლიდან რომელიმე თქვენთვის სასურველი არჩევა. აპლიკაციას ტურისტებთან ერთად ხშირად ადგილობრივებს იყენებენ. მისი გადმოწერა უფასოა.